ბევრი ტაში ჩემგან, მაგრამ მე მაგას ვერ ვახერხებ. ჯერჯერობით ამის სურვილი არ გაგჩენია. კარგად ვისვრი ძალიან. ტრავმატოლოგიურიდან ოფიციალურად გეუბნები, ნამდვილად, აი ფიზიკურად რაც მქონდა თაბაშირი. ვიდეხე ხა კიდე. ამერიკოსთან რომ მივდივარ, უკვე დიაგნოზით მოხდებაო, ანუ ხო. შენთვის რა არის ვუფრთხილდები ჯანმრთელობას ტერმინი? ეს ის ადამიანია, ვისაც შენ ელაპარაკები, რომელიც ჯანმრთელობას არ უფრთხილდება სამწუხაროდ. დიეტას მინიშნავდნენ და მე ვეუბნებოდი, რომ მე პირის ამოსაკერად არ ვარ აქ მოსული. რა არის ეს? დავეცემოდი და ეგრევე ვდგებოდი ფეხზე. აი ამ დროს მოტეხილი. ამ დროს მოტეხილი იყო. ჩარლი ჩაპლინივით ისტორიებს ხოლმე. რომ მითხრაო, მიყვარხარო, მე უთხარიო, აქეთ მელაპარაკეო. ესე იგი შენი ქალიშვილი მარიამი ხუმრობს ხოლმე, რომ ოჯახში ჩვენ რო ვართო, სულ ბრმები და ყრუები ვართო და რას გულისხმობს ხოლმე ამას, ა? აი აქ მაქვს ეს წარმოიდგინე რა და რა არის ის, რაზედაც თამრიკო არასდროს ვარს არ იტყვის? 36 წლის წინ ზუსტად ავკრძალი ხორცი. გავიკეთებდი. აი ღაბაბი და აი ამას. სცენაზე არასდროს გავალ თუ დაიხარჯე შეივსე წყალი მთის. გადაცემას წარმოგიდგენთ წყალი მთის.